Президент სასახლეში უშიშროების საბჭოს ხდომა დაიწყო მთავარი განსახილველი საკითხი გენერალური შტაბის უფროსის თანამდებობაზე დასანიშნი პირის შერჩევა. ამ პოზიციაზე ვლადიმერ ჩაჩიბაიას კანდიდატურას განიხილავენ, ვახტანგ კაპანაძეს გენშტაბის უფროსის თანამდებობაზე სამწლიანი ვადა ამოეწურა და მას დამატებით ერთი წლით მუშაობის უფლება არ გაუხანგრძლივდა. ხდომაზე უკვე მივიდნენ საქართველოს პრეზიდენტი, თავდაცვის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი და უშიშროების საბჭოს მდივანი გენშტაბის უფროსის დანიშნა გიორგი მარგველაშვილის პრეროგატივა. შოთა ფალავანდიშვილი იმყოფება პრეზიდენტის სასახლესთან. შოთა, თუ მოვიდნენ უშიშროების საბჭოს ხდომაზე გიორგი კვირიკაშვილი და ირაკლი გობახიძე და როდის გახდება ცნობილი, ვინ შეცვლის ვახტანგ კაპანაძეს გენშტაბის უფროსის ხელმძღვანელის პოსტზე? ლევან, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო უშიშროების საბჭოს ხდომა. უშიშროების საბჭოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრთან ერთად პირველად მოვიდა ირაკლი კობახიძე პარლამენტის თავმჯდომარის რანგში. უშიშროების საბჭოზე მთავარი განსახილველი საკითხი იქნება გენშტაბის უფროსის თანამდებობიდან ვახტანგ კაპანაძის, გენერალ-მაიორი ვახტანგ კაპანაძის გადაყენება. მოგეხსენებათ, მას სამწლიანი ვადა უკვე ამოეწურა. ვახტანგ კაპანაძე აგრეთვე უშიშროების საბჭოს ერთ-ერთი განსახილველი თემა იქნება თავად ვახტანგ კაპანაძის მოხსენება. ის ისაუბრებს საქართველოს შეიარაღებული ძალების კოალიციურ ოპერაციებში მონაწილეობის შესახებ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ უშიშროების საბჭო სულ ცოტა ხანში გენშტაბის უფროსის თანამდებობაზე ამჟამინდელ მოადგილეს ბრიგადის გენერალ ვლადიმერ ჩაჩიბაიას დანიშნავს. ჩვენ ადგილზე ვრჩებით და უახლეს ინფორმაციას უკვე 7 საათისთვის მოგაცვლით. ის ხო შოთა ფალავანდიშვილი პრეზიდენტის სასახლიდან ის უშიშროების საბჭოს ხდომის დეტალებს გვიყვებოდა. პარლამენტის კომიტეტებში